მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელ ვიდეოში ისევ ვითამაშებ ბაილიგას. თამაშები ვითამაშე და ეხლა მეგობრებო, ერთი ის მაქვს, მესამე ადგილიდან გადავინაცვლე მეორე ადგილთან. მესამე ადგილიდან გადავინაცვლე მეორე ადგილში. ძალიან მიხარია რა. და ეხლა ქიმაჩი გვაქვს. რაღაცა ქულით რეალი პირველ ადგილზეა და აქედან მეგობრებო ყველა შევეჯიბრეთ. და მოდი ახლა კიდევ ვითამაშოთ, ქიმაჩი გვაქვს და თქვენი გულშემატკივრობა გვინდა კომენტარებში. და მეგობრებო, მინდა რაღაცა გითხრათ, დამიწერეთ კომენტარებში რა თამაში გადავიღო შემდეგ. რა თამაში? ძალიან ნერვიულობ მეგობრებო, ვიწურები, ძალიან მინდა რომ ქიმაჩი მოვიგო და მეორე მინიდან არ გავარდე. ასე ვთქვათ, არ გავარდე და ხო ცველი გაგვიდეს მეგობრებო წინა თამაში. ახლა ვითამაშე, აბა, აბა. აუ ქიმაჩი, რა ხდება? აა, ოფსაიდი. ამას გარ. ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი. აბა, აბა, ერლინგ ჰალანდი. ნუ წავართეთ, ნუ წავართეთ, ნუ მივიგერე. კარგად თამაშობ ჩვენს. მე გადავეცი ბურთი. არა. რა კარგად თამაშობენ ისინი. ასე ლევანდოვსკი მე რო ვითამაშე ხა ყველა თამაშს მოვიგებდი. ასე წამოვიდეთ, ასე წავიდეთ. წავიდეთ ასე დარტყმა და 1-0 გავხსენით ანგარიში. ერლინგ ჰალანდი გოლის ავტორი. გავხსენით ანგარიში და ამ გახლის გოლის არის ერლინგ ჰალანდი. მე მეგობრებო, ერთ რაღაც მაინტერესებს. ამ აღრის აი მეგობრებო, რაღაც მაინტერესებს. ეს ბოლო ხანები აღნიშნავს, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ჰალანდი აღნიშნავს ესე რა, ასე ეხლა როგორც არის ხო და მაინტერესებს ეს რეალურად აღნიშნავს თუ ისე უბრალოდ. თუ კი თუ გაგიმართლებთ გავა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვერ გავა. როგორ მეორე ისვენი. დიდი უნდა მოვიგოთ, დიდი ანგარიში უნდა მოვიგოთ და რომ რეალს გადავკაჩოთ მეგობრებო ქულები, მაგრამ ცოტა ვეწევი. ეს თამაში და მეგონი გავეწევი. გაყოლება მესი მეგობრებო ერთ თამაშიდან. ნუ მეგობრებო, რო იცით 28 აპრილს გაიმართება ბაიერნი, PSG ბაიერნის თამაში, მე გადავიღებ რა მოხდება სინამდვილეში. აი მაგას გადავიღებ და აუცილებლად მიყურეთ. ეხლა კი ისე ამოვნეთ ვიდეოთი. რა გაჭიმა მეგობრებო. ნუ აქ ჩავაწოდოთ, ეს რა ფერები იყო, ამიდიოდა არც ვიცი. აბა ვირჯილ ვან დაიკ, ვან ვან ტაჩი. აბა როდრიგო, როდრი, ნეიმარი, მარტინი, შე აქ რა ქვია დაწოდებაზე მიდი დავიდეთ ჰაზარდი, ედენი. აბა, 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 აქვე. აქ უნდა მოვჩეხოთ უნდა შევაჩეროთ. და შევაჩერე, შევაჩერე. მეგობრებო, ძალიან მინდა თქვენთან ერთად მოვიგო მაილიგა. ძალიან მინდა, აქვე მოვასწარე მოსვლა თუ მოვასწარე? კი მოვასწარე და აქვე ერლინგ ჰალანდს უნდა მივიღოს ბურთი. აბა, აქვე მესი, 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 მესი გადავაღდოთ ბურთი, აუ არა. აბა რობერტსონი გადაუგდოთ აბა ედენ ჰაზარდს. არა, აბა ვერ ყოფილა. შენი რობერტსონი მეგობრებო, ცოტა მაცადეთ და მაგარ გუნდს ავაწყობ. მაგარ გუნდს ავაწყობ მეგობრებო, ცოტა მაცადეთ. აბა აქვე რობერტსონი არა, ვერ მომხმარა. აბა ენცო ფერნანდესი წასვას, მაგრამ ვერ წავართვა და ვგირჯი მეგობრებო და მწვენი ძალიან მეხმარება გუნდს. სულ არ მივიღებ, სულ. აბა როდრი, აბა, ხა გოლი გავა? გოლი გავიდა მეგობრებო, 2-0. ეს არის სასწაული მოვლენა, სასწაული. ქიმაშს ვიგებთ ფინალის ტოლფასს.. ფინალის ტოლფასს მივგებთ მეგობრებო, ამაზეა საუბარი. ფინალის ტოლფასი. აქ მეგონა აქ მეციც მინდოდა, მაგრამ ბოდრესთან მივიდა და ძალიან კარგადაც მივიდა ბოდრესთან. ნუ მეგობრებო, 28 აპრილს გაიმართება PSG ბაიერნი და მთავარი მაშინ მოიგებს პირველ თამაშს და მეორე თამაში იქნება 28 მაისს, თუ არ მახსოვს, 6 მაისს, 6 მაისს იქნება მეორე თამაში. და რა მოხდება აბა? ჩვენი აზრით. ნუ გადავიღე მეგობრებო, რა მოხდება სინამდვილეში. თამაშის წინა დღეს. თამაში დილას გადავიღე და კარგი შეტევა გუნდი. მეგობრებო, წავიდა გუნდიდან ემილიანო მარტინეზი, რომ ვიყიდე, მაგრამ ფული არ ყოფნიდა და რომელიც დავაგდე რეალურად 96-იანი იყო, ესეც 96-იანია. კარგი მეკარეა, მაგრამ ეს შეცდომა დაუშვით. არა, არ გვინდა შეცდომები. კარგია მეკარე. ტრენტი. მესი. გადავუნდოთ, აქ ავატყუოთ მესი და არ გამოვიდა. უკვე ტრენტ ალექსანდრ-არნოლდი. გაგუეჩი. გავართვით. გავართვით. მეგობრებო, დავბრუნდი მეორე თამაშით. 2-0-ს ვიგებთ, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. უნდა მოვიგოთ მეგობრებო, უნდა მოვიგოთ მაილიგა, სხვა რა ნაგები, მაგრამ უნდა ძალიან ცოტა რო შევაჯამებთ ბეგინაზე გავაყენებ. ბავშვობაში ეგრე ვაკეთებდი და ვიგებდი რა, ხო, აი ეხლა მინდა რომ ლეგენდაზე ძლიერებთან მოვიგო. ეს დაწყევლილი მაილიგა, რომელიც ჯოხეთის მაილიგა, რომელიც ძალიან რთული გასავლელია, ანუ რომ 38 მატჩია წინ. ახა, აქ უნდა დამერტყა რა, მე მგონა რა მოხდება. აუ, ერთ მეგობრებო, შეიძლება გამეთანაბრონ ეგრევე ანგარიში, იმიტომ რომ 3 თამაშს რო ვიგებდით, აუცილებლად მოვიგებდით ეგ ამ თამაშს. არა, აქ ეგ აბა გიზანგა მესი აბა ბაპესთან ბაპე. ბაპეს დავარტყამ და ვერ დაარტყება მე კარგი. რა გააკეთა ეხა მცველმა? სულ მეგობრებო, ეხა რა ქნა დაინახეთ? უ, უი! უ! 3-0 ქიმაჩი. ქიმაჩი მეგობრებო 3-0 არასდროს არ მომიგია და ლეგენდას. აქ ბაპე არის სასწაული თავის შტანგა და ჰაზარდის დამატება. აუ რა მაგარია. სულ მივიგეთ მეგობრებო. ახლა მიმართებ ეს ბოლო ხანები, დღეები მიმართებ და სულ გამაქვს გოლი. სულ მიიგებს ჩემი ბარსელონა, ჩემი საყვარელი და ფავორიტი. კაპიტანი რატო ვერ მიჯობოდა კი არ ვიცი. მესი და ბაპე უნდა მიყოს, მაგრამ მოვიდა რომ რაღაცა უნდა ამოვარჩიო ბაპეს სულ ამ იმაზე მყავს. ჰაზარდი, ენცო ფერნანდეზი, ბაპე, ახა, დათვის, დათვის. როდრი, არაფერია იმღერა, თომას ლემარი თუ ახ არაფერი. ნუ მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ კეთილები აღარ დაიდება. ვერ ვასრულებ ვერაფერს. იმიტომ რომ ისეთი ისე ეტაპია, მე-7, მე-6 ეტაპი, ბოდიშით, რომ ფაქტია რომ იმას ხა ეს საათი მაინც მოუნება და თუ ლაივში ვერ გავდივარ, რატომ არ ვიცი. შეიძლება ასე გამომწერია, ან მე ვერ გამომწერია მყავს მაგის გამოა. მეგობრებო, შემდეგ გინდათ გადავიღებ შაურმა ანომალიები, როგორც კიოსკი. შემდეგ ვიდეოში გადავიღებ, ძალიან მინდა რომ გადავიღო და აბა შეიძლება აუ ეს რომ მეკარეს არ აიღოს. იცი პასი იყო. აქ მოვლენ ახლა ესენი. აუ რა ვქენდი? მაპრულა მის წართვა. აბა, ჯალი თუ ვიღაცა. ოჰ. მეგობრებო, სამი თვას ვიდე, ძალიან მიხარია, რომ ნუ კარგად ვასრულებ ვიდეოს ჯერჯერობით, კარგად ვასრულებთ. აუ ეხა, всё, სა გამიტანეთ ვიცი. და მოვიგოთ, უნდა მოვიგოთ მეგობრებო ეს თამაში. მინდა დავქურო და მაილიგაც მოვიგოთ. და მოვიგოთ მეგობრებო თქვენთან ერთად. უნდა მოვიგო მაილიგა. აი მბაპე რა კარგად თამაშობს დღეს თავი. სახი ვახდე მან ბოლო გოლი მბაპეს იმით იყო რა. ეგ მბაპეს არ დაეტყა ხა ჰაზარის ბევრი გაიტანდა დაარტყამდა. ნუ და არც 3-0 არ იქნებოდა. ეხლა ვნახოთ მეგობრებო მე რამდენი ადგილზე ვარ, მე მგონი პირველზე ვიქნებით. მაგარია იწია მაღლა უფრო. აბა ვნახოთ. 32 გუნდით ვარ და 37-ით არის რეალი და არა უშავს, არა უშავს. 30 მატჩზე მეგობრებო მე-15. და ნუ და ბევრი შეტევა მაქვს მეგობრებო ნახეთ. ბევრი შეტევა მაქვს თამაში არ ვიცი აშკარად. ნუ მეგობრებო, ამ სეზონსაც მოვიგებთ და შემდეგ იქნება თუ მეგობრებო, ამ სეზონს რო დავამთავრებთ, შემდეგ თუ გინდა იყოს, მაგალითად ვიტყვი ახლა მაგალითად იყოს მეგა პირველი. როგორც პარდესი და ის არის რა და პარდესი ვიქნები აუცილებლად, ნუ მარადონა ჩვენთან და არაფერი. ახლა მეგობრებო, კარგად. მიმავალ შეხვედრამდე. ბაი ბაი.